შიში და შფოთვა არასდროს იბადება თავად მოვლენისაგან. რეალობა, როგორც წესი, ბევრად უფრო მარტივი და ნეიტრალურია, ვიდრე ის, რაც ჩვენს თავში ხდება. როდესაც რაღაც ხდება ან მომავალზე ვფიქრობთ, გონება მყისიერად გვთავაზობს ყველაზე ცუდ სცენარებს. ეს ბუნებრივი პროცესია. თუმცა პრობლემა მაშინ იწყება, როდესაც ამ სცენარებს მივყვებით. როდესაც უარყოფით აზრს ჩაეჭიდები, მასზე ფიქრს არ წყვეტ და მთელ შენს ყურადღებას იქვე ტოვებ, ეს შიში იზრდება. სინამდვილეში, შენ გეშინია არა იმის, რაც რეალურად ხდება, არამედ იმ ილუზიის, რომელიც შენი ენერგიითა და ყურადღებით გამოქვეყნე. შიში და შფოთვაც სწორედ ამ გამოგონილ სცენარებში ცხოვრობს. როგორც კი მიხვდები, რომ შენი შფოთვის წყარო არა გარეგანი მოვლენაა, არამედ შენივე აზრებია, სიტუაცია იცვლება. საკმარისია უბრალოდ შეწყვიტო ამ ილუზიის კვება, ყურადღება გადაიტანო აწმყოზე და დაინახო ფაქტები ისე, როგორც არის ყოველგვარ ზედმეტი ვარაუდების გარეშე. სიმშვიდე მაშინ კი არ მოდის, როცა გარემო ხდება იდეალური, არამედ მაშინ, როცა საკუთარ თავს უფლებას არ აძლევ შენშივე შექმნილ შიშებს რომ გაყვე.